ჩემო კარგებო, მე მინდა განახოთ ერთი პატარა სურათი. ეს კაცი არის ჩვენი ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი და ჩვენი პრემიერ-მინისტრი და ტირის. აი ტირის. არავის არ განვიკითხავ რა. ყველა შეიძლება მოუვიდეს ტრაგედია. გაღარიაზე მაქვს ლაპარაკი, მაგრამ იცით რატო ტირის? იმიტომ რომ მისნაირმა ღორმა სცემა ვიღაცას ყავა შეასხა სამხარაძეს, იმან სცემა გაამუტელა და ამიტო დადგა და ტირის. მცხვენია. და კიდე ერთხელ ვიტყვი, აი რა ცუდი წარმოდგენაც მქონდა იმაზე ხელისუფლებაში, ვინა გვყავს, ათ მაგათ მძიმე და გვაქვს საქმე, ოღონ არ ვხუმრობ რა. აი ეს არის, აი ეს დაინახეთ, აი ეს რო ტირის არის ჩვენი ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი. ბოზი ქალივით ტირის. აი ეს ნაბიჭვარი. და თუ ვინმეს გონია მარტო აი ესაა საგინებელი, აი ბიძინა ივანიშვილო, შენი დედა შევეცი, აი ესეთი ნაბოზრები რომ მოგვახვიე თავზე და რითი ხარ შენ ამათზე უკეთესი. წერტილი.